თქვენთან კი მოვიხსი ბოდიშ, მაგრამ ბატონი ბესარიონ და ესე ფული აღებული პირდაპირ. პირდაპირ ფული აღებული, ეს როგორ შეიძლება? ნანამ ჩავოხრე საქმე, იმდენი რა სამივე რა იღებ და ფულს? მე ვარ ნამყოფი სასამართლოს და ვიცი ფულებს როგორ იღებ. მე ოცნების წარმომადგენელი რატო ვარ, იცი, მომისმინეთ, მე ბატონ მომისმინეთ. ერთი წუთით მომისმინეთ, მე ვარ ოცნების წარმომადგენელი გეუბნებით, ბატონი ბიზნეს ამომრჩეველი ვარ, მაგრამ რას ქვია ისი ამომრჩეველი? რას ქვია? სააკაშვილის რო სახდებოდა ასეთი რაღაცა. ისე ჩვენ ეგ რა? სააკაშვილის მტარი ვარ დაუძინებელი, მაგრამ მაგ დროს ახდებოდა ეგეთი რაღაცა. რებს აკეთებთ თქვენ? თქვენ ამომრჩეველს რას უკეთებთ? თქვენ ვინ ახართ? ნაციონალი ხართ? რას ქვია არა აკათ, აბა ხმა არ მიგიცია? კაი, ახლა გაშეჭდა. კანონებსა. ხო ძალიან კარგად იცით თქვენ, ძალიან კარგად იცით ის რახა სუსის წარმომადგენელია ის. თაღლითი. კამათი, კი არა, თქვენ თვითონ მელაპარაკები, ამას არაფერი არ ეშველება, ამას რას ქვია არ ეშველება კაცო, რა სიკვდილს არ შველის არაფერი, შვილო თუ არა, რას ქვია არ ეშველება, რას ქვია ჩვენია ეს ქონება. ჩვენია კაცო, ვინ დამართლებს? ვიცი რამე, ჩემი ნაშრომი ვიცი მე იმას. საღარ, ჩემი დედამთილი ქონება. ბატონო? კი ბატონო, კი ბატონო. ყალბი როა, ვერ შეხედეთ. კი ბატონო, კი ბატონო. და ამის შემდეგ ყავს რო ვამტკიცებ, მომისმინეთ. გავიგე, მაგრამ ბათილად ხო იქნება მერე, ყავს რო დაგიმტკიცებთ. ხო გასაგებია, გავიგე. გავიგე. ისე კი უნდა დაურეკო ადამიანს, რომ დებილები კი არა ვართ. ჩერმა ივანა, ილია თავრობა. არა, ისეცა თქვენ ისეთნაირად დაიწყეთ, კაც ხმა აღარ მაქვს უკვე, მე ხლა ვიყვირე რა არის აუცილებლად. მომისმინეთ, თქვენ ისე დაიწყეთ ლაპარაკი, ეს არ გასაშირდება, ეს არ იმან არის მოკალით უკვე ესე გამოგხოსეთ, ესე იგი ჯვარი გწერია. სისულელეც, ესეთი სისულელე ჩემს ცხოვრებაში იურიდიული მაქვს დამთავრებული საერთაშორისო მოსკოვის კაცს 51 წლის ესეთი სისულელე ჯერ მე დაეწეროს მოსამართლეს, მე ესეთი სისულელე ჯერ მე არ მიკითხია. აი ესე იგი ეს არის განჩინება? არა, ეს არის ედნები წარმოადგინეთ და ის არ განიხილეთ და ასლები განიხილეთ. საცო წაიკითხა იმან ბატონმა ბესარიონმა იმ დანარჩენმა მოსამართლეებმა. აბა არა, რა ჩემი წაიკითხეს იმ დამპანი იცის ის. წაიკითხეს ჩემი რა, ჩემი წამება და ტანჯვა-წამება წაიკითხა, ადამიანი არის, ოჯახი აქვთ მაგას საერთოდ. წაიკითხეს, ერთი გადაიკითხე შვილო, გადაიკითხეს ჩემი გახსნა-განმარტება. ხალხი გაწამებული ვარ მაგ არაკასისგან, მაგისგან. თქვენ ხალხ არ ვიცი მე არ უნდა წაიკითხოთ კაცო. როგორ შეიძლება ესეთნაირად ადამიანის უფლება არ უნდა დაიცათ? ხო, კარგი, აღარ მინდა ლაპარაკი, უკვე ხმა აღარ წასული მაქვს ხმა. ლევან კაპანაძე თვითონ მომიდა და გადავიდე ჭკუაზე რა არის ეს აწერია, რა სისულელე წერია ეს. ასე გადაეცი პირდაპირ ჩემ კარს. სამი მოსამართლეს გადაეცი, ესეთი სულელური, დაწერილი, ან არ უსწავლეთ, ან სკოლაში არ უსწავლეთ, გადაეცი აუცილებლად. ესეთი სისულელე საიდან მოაფიქსდათ? ვინ არის დურბის ცხარ ჟორჟორიანი ფურისტი? ფული რო აიღო, მე არ ჩავერთე სამწუხაროდ მაშინ. მე სამწუხაროდ არ ჩავერთე, თორემ მე მოგებული მექნებოდა საქმე და ყველაფერი. არ ჩავერთე სამწუხაროდ არ მეგონა თუ ასეთი უპასუხისმგებლობა მე ოცნებას იმიტომ მივეცი ხმა რომ და ქალბატონი ნუ გენეტაძე შეჭამე ესე იგი თქვენ გამოდის შეგიჭამიათ ეგ ქალი და ეგ არის რა რე შევზანდით ეგ კომპიუტერში და რეებს ეს ქალბატონი კონსტიტუციური უფლებები იღება მოსამართლეები არ ყოფენ მე რა რომ სამი მოსამართლე იყო სამივე ერთნაირი ყოფილა არა ადამიანები ხესები და ნადირები ჩაიწერებოდი შეიძლება საერთოდ როგორ შეიძლება საერთოდ ადამიანი ისე დატოვა. როგორ შეიძლება საერთოდ ადამიანს კერძო მესაკუთრებების შეხებას რა უფლება აქვს ვიღაცა იმას სამოსამართლეს კაცო იმას რა ქვია სახელები ვინ არიან ესენი ეს სისულელეები წერია მაგ ნორმალურები არიან საერთოდ კაცო რა არის ეს ვინ არიან ესენი ერთია ზესტაფონში მაინც არ გამერთარებია სკოლას ალავით ეს ასიცხარე სასაგელი ეს ჩვენთან რომ მთავრებია რა გათახსირებული ეს.